Hem hatkapes nuşel vur mer kınarkumlere barekamuçan ye barekamakan harabelutyunneri masinei harabel yevs verchin tarinerum hay vratsakan pokharabelutyunneri menk naev kankhoroshetsink hetaga mer anelikneri barekamakan khmberi arumov Կարծում եմ առաջիկայում ծրագրավորված ավելի կաշխատեն բարեկամական խմբերը առավել եւս կարծում եմ հասարակությանը հետաքրքրում է որ Հայաստանը դեպի եվրասիական տնտեսական միություն Վրաստանը դեպի Եվրոպա այս հանգույցում մենք տեսնում ենք նաեւ որոշակիորեն լուսավոր կետեր որ մենք կարողանանք համատեղ մեկս մյուսին նպաստելով կարողանանք մեր բարեկամական մտնոլորտի եւ մեր տնտեսական իրավիճակները համատեղելով այս իրավիճակում ավելի խորացնել մեր երկու պետությունների բարեկամությունը Մինդա նշնորում ճենի գանխիլեբի ծիրիտադատ մեգոբրուլ ուրտիերթոբաս մեգոբրուլ ուրտիերթոբաշի չայի արա գանխիլեբմա ვისაუბრეთ ჩვენ შეხვედრებზე გასული წლისა და წლევან წელს დავგეგმებთ მომავლისთვის მეგობრობის ჯგუფების შექმნა და ცალკეულ დონეზე ცალკე მეგობრობის ჯგუფების და კომიტეტების დონეზე განხილვების გაგრძელება ბნական եմ համարում նաև որ մեր փոխհարաբերությունները միակողմանի շահերի հիման վրա չի կարող լինել ամենայն դեպս երկու խորհրդարանների իրենց ջանքերը կներդնեն որպեսզի ստեղծվեն պայմաններ ցանկացած խնդիր քննարկելի դարձնելու եւ այս ճանապարհով հիմնականում կկարողանանք նաեւ ավելի խորացնել հայ-վրացական բարեկամական հարաբերությունները Բունեբրիվի արում Վերցերտի ուրտիերթովա ցալմխրիվի վեր իքնება արցերտի ინტერესი ցալմխրիվի վեր შეიძლება იყოს վեցտեбит վիմուշաոտ վիտանամշրոմլոտ ուրտիերթ գագեբիս պրինցիպսե Իսկ արժեմ խնդրեմ արգելի պարոն Սուբաշվիլի Մասմիվցեմ բաժան Լրագրողները հետաքրքրում է նաև ձեր կարծիքը Չեմ ցույց տա ჩემი კოლეგებისთვის საქართველოს პარლამენტიდან დიდი პატივია ვიყოთ თქვენი სტუმარი და კიდევ ერთხელ მადლობას მოახსენებ სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარეს, ჩვენს კოლეგებს მოწვევისთვის. ჩვენ ჩამოვედით საქართველოსდან, რათა კიდევ ერთხელ დაგიდასტუროთ ჩვენი მეგობრობა, ჩვენი თანადგომა, ჩვენი მზადყოფნა იმისთვის, რომ ერთად ავაშენოთ ჩვენი ქვეყნების უკეთესი მომავალი. საუკუნეების განმავლობაში ქართველი და სომეხი ხალხი იზიარებდა ერთმანეთის ჭირს და ხინს და მინდა დაგარწმუნოთ რომ ქართველი ხალხი თქვენს გვერდით იყო, როდესაც შევიტყვეთ იმ საზარელი ტრაგედიის შესახებ, რაც გიუმრიში დატრიალდა. კიდევ ერთხელ გისამძიმრებთ ამისთვის. ჩვენ საუბრისას შევეხეთ რეგიონში მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველყოფის ამოცანას და შევთანხმდით იმაზე, რომ იარაღზე დაფუძნებული მშვიდობა ეს არ არის სტაბილური მშვიდობა, ჩვენ უნდა მოვძებნოთ ყველა კონფლიქტური ვითარების მშვიდობიანი გზით გადაწყვეტა იმისთვის, რომ ოხდეს განიარაღება რეგიონში და არა პირიქით შეიარაღება, რომელსაც ჩვენ მაგალითად საქართველოში ჩვენს ტერიტორიაზე ვხედავთ. ჩვენ შევთანხმდით იმაზეც, რომ მეგობრობა არნიშნავს ყოველთვის ყველა საკითხზე ერთ პოზიციაზე ყოფნას. მეგობრობა ნიშნავს გასხვავებული პოზიციების მეგობრულ ვითარებაში განხილვას და ოპტიმალური გადაწყვეტილებების მოძებნას. ამიტომ ქართველი ხალხის ევროპული არჩევანი და სომეხი ხალხის ევრაზიული არჩევანი ეს მომავალში იქნება არა დაბრკოლება ჩვენს ურთიერთობაში, არამედ დამატებითი საკითხები, რომელიც უნდა განვიხილოთ და გადავწყვიტოთ ორივე ქვეყნისთვის სასარგებლო მიმართულებებით. ჩვენი პარლამენტების წარმომადგენლებს შორის, სხვადასხვა კომიტეტების წარმომადგენლებს შორის უკვე არსებობს ძალიან კარგი სამუშაო ატმოსფერო და ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ მიმდინარე წლების განმავლობაში რამოდენიმე კონკრეტული ღონისძიება დაიგეგმება თემატური მიმართულებით და ჩვენს წვლილს შევიტანთ ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავებაში. კიდევ ერთხელ მივესალმები მოწმე სომეხ ხალხს და ვუსურვებ ყველა საკითხის, ყველა პრობლემის უსწრაფესად მოგვარებას, მშვიდობას, განვითარებას და კეთილდღეობას. Şuna kalıcı.